ერთი ღამის კომუნიკატორი და როგორც გითხარით ჩვენ შემოგვიერთა რატი მეხრიშვილი, რომელიც გახლავთ აი ამ crowdfunding-ის, ქართული crowdfunding-ის პირველი პლატფორმის თანაავტორი, თანადამფუძნებელი. მოგესალმებით. გამარჯობა, დიდი მადლობა რომ მოხვდით. დიდი მადლობა მოწვევისთვის. ანა სიუჟეტში ნახეთ, ანუ განმარტება უკვე ვინც არ იცოდა, ასე ვთქვათ, გამოძებადი წარმოდგენა შეექმნა თუ რა ასთან გვაქვს საქმე. ნებისმიერი ვთქვათ, აი სტარტ დამწყები მსგავსი პლატფორმა პირველ ეტაპზე იწყებს იმით, რომ მოთხო ისეთი ამოცანა აქვს რომ გააცნოს თავი თქო მომხმარებელს დაიმკვიდროს თავი მოიზიდოს და ასე შემდეგ პირველი ამოცანა არის ეს ბევრი სხვადასხვანაირად აკეთებს მაგალითად დღეს ვკითხულობდი ზოგმა გააკეთა თქვათ აქცენტი მუსიკაზე და თქვათ შემოქმედებითი პროდუქტი და ჯერო ჩათვალა რომ თქვათ მუსიკოსების მიმართ უფრო მეტი ინტერესია და ეს მოიზიდავდა ხალხს და ამან გაამართლა თქვენ რაიმე კონკრეტული სტრატეგია რითაც აპირებთ თქვათ ეს პირველი გასროლა იყოს ეფექტური ასე დიახ რა თქმა უნდა ვაპირებთ მარკეტინგული კამპანიის ჩატარება რებას ვიქნებით ტელევიზიებში გავა რეკლამები ჩვენ შესახებ ასევე ვფიქრობთ რომ ვითანამშრომლებთ ჯიტასთან საქართველოს ინოვაციების და ტექნოლოგიების სააგენტოსთან რომ მოხდეს გაზიარება ამ პროექტების ასევე ვაპირებთ რომ კონდეს კომუნიკაცია სხვადასხვა უნივერსიტეტებთან რომლებიც არიან ჩვენი პოტენციური მომხმარებლები და დიახ და ასევე შეიძლება რაღაც ფრემ ინვესტორების კუთხითაც განვიხილოთ მათი სტუდენტების მხარე და აი ძირთადად ვფიქრობთ რომ ამ მიმართულებებით ვიმუშავებთ. თუ კონკრეტული მოდელი ქონდათ გათვალისწინებული, რომელიც იყო თქვენი მოდელი საწინდარი, რომელზეც ააგეთ შემდეგ უკვე ქართული ვერსია თუ იყო ეს Kickstarter, Indiegogo, რომელ მოდელს მიყევით უფრო? Kickstarter როგორც სიუჟეტში იყო არის უფრო ესე ვთქვათ გაცვლაზე ორიენტირებული, ქმნის რაღაც პროდუქტს, პროექტის ავტორი და სანაცვლოდ იღებს ამის სანაცვლოდ იღებს დაფინანსებას. ჩვენი უფრო არის equity based crowdfunding-ი, რაც გულისხმობს კაპიტალის შეთავაზებას ინვესტორებისათვის. ანუ პროექტის ავტორს აქვს იდეა, ითხოვს ამაში რაღაც წილს, რომელიც ისაზღვრება ჩვენთან კომუნიკაციის შედეგად. და ამის შემდეგ თუ მოგვეწონება ეს პროექტი, ჩვენ უკვე ვლისთავთ ამ პროექტს, ხდება განთავსება ჩვენ საიტზე. ჩვენ უფრო crowdraise-ი და crowdfunder-ია, რომელიც არის ზუსტად აი ამ ტიპის ბრიტანული საიტებია, ასევე არის სკანდინავიური საიტი ინვესტორი, რომელიც უკვე საკმაოდ დიდი პოპულარობით სარგებლობს. სიუჟეტი იყო ნათქვამი თქვა იმ პროდუქტების ნაირსახეობაზე, ყველაფერი მოხდება აქო, თქვენმა კოლეგამ თქვა. საინტერესოა, აი თქვათ, რამეთ კვლევა ჩაატარეთ და თქვათ, რამე სურათი თუ გამოიკვეთა რომელ პროდუქტზე იქნება მოთხოვნა, მეტყვი ხა დასავლეთში რომ გადახედო, ყველაზე მეტად თვალში ხვდება გადჯეტები, ტექნოლოგიები, აი ესეთი დამზადებული ესეთი სტარტაპები. თქვენ თუ გაქვთ რაიმე სურათი, თქვათ, რამე მართულებით გააზრიერებთ უფრო? დიახ, ანუ პირველ რიგში პროდუქტის ტიპებს შევეხები. ჩვენთვის სასურველია რომ უფრო იყოს, ანუ იქნება როგორც თქვით, სესხი, კაპიტალის შეთავაზება და გაცვლა. ვფიქრობთ რომ ყველაზე საინტერესო ინვესტორების მხრიდან დასაინტერესებელი იქნება კაპიტალის შეთავაზება, იმიტომ რომ საქართველოს კაპიტალის ბაზარი ფაქტიურად არ არსებობს და მხოლოდ ძალიან წირი არჩევანი აქვს ისეთ ინვესტორს, რომ დააბანდოს თავის ფული. არის ერთი ვარიანტი, რომ დეპოზიტზე დადოს ეს თანხა და მეორე ვარიანტი არის, რომ რაღაც უძრავ ქონებაში დააბანდოს ფული და მოახდინოს შემდგომ მისი გაქირავება. კი, რა თქმა უნდა, ძალიან ცუდად აისახება. და მეორე მხრივ, ანუ რა პროექტებს ველოდებით, ამ ბოლო დროს ისეთი ტენდენცია შეინიშნება უკვე საქართველოში, რომ ხდება ძალიან ბევრი აპლიკაციის შექმნა, საიტის შექმნა. აი მაგალითად ძალიან ნათელი მაგალითია ფუდპანდა, მობილური აპლიკაციების გულისხმობთ ხო ძირითადად? დიახ, ვფიქრობთ რომ ამ მიმართულებით იქნება საკმაოდ დიდი დაინტერესება პროექტების ავტორების მხრიდან. ვეცნობით ისე ზოგადად დღესდღეობით, სადაც იდება იდეები, არის ფორუმჩი და ესეთი მაიმარკეტჩი და შემდეგნაირ საიტებზე ვეცნობით და ძირითადად აი ამ მხრივ აქვთ ხალხს იდეები და ველოდებით აი ესეთი პროექტების თავ. ხო, უამრავ გამოგონება აქვს კიდე, მაგალითად ამასთან საკპატენტის გვერდზე მოხდი და იქაც საკმაოდ დიდი ბაზა აქვთ, ხო? და აი ეს ადამიანებიც უბრალოდ პოტენციური მომხმარებლები არიან. დიახ, და ზუსტად საქართველოს ინოვაციების და ტექნოლოგიების სააგენტოც აი ამაში დაგვეხმარება, მათთან უკვე არის ძალიან ბევრი პროექტი დაგროვილი, რომელსაც ისინი ჩვენ გაგვიზიარებენ და რაღაც ერთობლივად მოახდენთ მე ამ პროექტების დაფინანსებას.
საინტერესო არის თქვენ საიტზე უკვე განთავსებული არის რამდენიმე იდეა, ხო? ამ იდეების გარდა რა იყო ის სხვა იდეები, რომელიც არ გაიფილტრავ თქვა და თქვენ გადაწყვეტეთ, რომ არ აკეთებთ თქვენ საიტზე, თუ არის ესეთი იდეები, რომელიც გარეთ დარჩა, მაგრამ მაინც ეძებს დაფინანსებელს ინვესტორს. ეს იდეები რაც არის, ეს არის სატესტო ვერსია და უბრალოდ ჩვენი იდეები არის, რაც უბრალოდ მოგვივიდა. აი, ბატონო, მე მეკონა საცდელი რამდენიმე არჩეული. დიახ, მაგალითად იქ შეხვდებით Coldplay საქართველოში ჩამოყვანას, რომელიც ჯერჯერობით არარეალურია, თუმცა ვფიქრობთ, რომ რაღაც დროის შემდეგ შეიძლება განვახორციელოთ ეს და ასე თქვა ჩვენი ოცნება, რომ ეს განხორციელდეს. ვარ თქვა რაღაც ავტორი, რაღაცა გამოგვერება მაქვს, რაღაც ტექნოლოგია მიდა, მაგრამ არ ვიცი თქვა როგორ თქვა თავის კრიტერიუმები აქვს, ხო, განთავსება შეფუთვას შენი პროდუქტის. არ ვიცი თქვა სლოგანი როგორ გავაკეთო, იდეა როგორ ჩამოვაყალიბო, ფინანსური გათვლა როგორ გავაკეთო, ვადები გონივრული როგორ გამოსაზღვრო. თქვენი მხარე თუ უწევს კონსულტაციას ამ ხრივ, თქვა დაინტერესებულ პირებს ან რაღაც სემინარებს უტარებს ან რაღაც სტანდარტი თუ არსებობს ამგვარი. დიახ, ანუ თავდაპირველად თუ მოვიდა საიტამდე მომხმარებელი და ატვირთა რაღაც ეს მაინც იდეა. სასურველია რომ იყოს თავის ფინანსური გათვლებით, პრეზენტაციით, ასე ვთქვათ, და ინფორმაცია ვინ იქნება გუნდი, აქ თუ არა რაიმე გამოცდილება და ასე შემდეგ. თუმცა თუ რაღაც მოგვეწონა ეს პროექტი და არ იქნება სათანადოდ მომზადებული, რა თქმა უნდა კონსულტაციას გავუწევთ და ჩვენით შევფუთავთ ამ პროდუქციისე, რო ეს მოხდეს შემდეგ ამის განთავსება. ასევე დავამატებ, რომ გამომდინარე იქიდან, რომ ჩვენი პროდუქტი, როდესაც ვანთავსებთ პროდუქტს და არ ვიცით, ცავრავდოთ რამდენი ინვესტორი იქნება, ჩვენ რეგულირდებით ეროვნული ბანკის მიერ, არეგულირებს კანონი საქართველოს ფასიანი ქაღალდების ბაზრის შესახებ. ეს ნიშნავს იმას, რომ ჩვენ მოგვიწევს ყველა, სანამ ასე ვთქვათ, განვათავსებთ ჩვენ პროექტებს, ჩვენ მოგვიწევს, რომ გავიაროთ კონსულტაციები ეროვნულ ბანკთან და დოკუმენტირებული დოკუმენტი შევქმნათ ლეგალური, რომელსაც ჰქვია ინვესტიციის პროსპექტუსი. და ანუ ეს ერთი მხრივ რაღაც თავდაპირველად ფიქრობდით, რომ ეს რეგულაცია შეაფერხებდა, ასე ვთქვათ, და მოქნილობას დაუკარგავდა ჩვენ პროექტს, მაგრამ მეორე მხრივ, როდესაც ეროვნული ბანკს აქვს გავლილი შენი დოკუმენტი, დაზღვევა და რა თქმა უნდა ინვესტორების ხრიდან რაღაც ნდობის ამაღლებასაც უწყობს ხელს. და ბუნებრივია სახელმწიფო თქვა კანონმდებლობით და თავის მკაცრი კანონებით რაღაც ხელი არ უნდა შეუშალოს ხოლმე ამგვარი ტიპის წამოწყებებს. დიახ, იმიტომ რომ საბოლოო ჯამში მას ქვეყნის არ ეკნება. დიახ, კონსულტაციებს გავდივართ ეროვნულ ბანკთან, ძალიან ინფორმატიულები არიან და ჯერჯერობით ყველაფერი ნორმალურად მიდის, ეცდებიან ისინი და ჩვენს რომ მაქსიმალურად სწრაფად მოხდეს იდეის ჩვენთან შემოსვლიდან იდეის უკვე განთავსებამდე ძალიან ცოტა დრო გავიდეს და მაქსიმალურად ვეცდებით რომ არ გაიწელოს ძალიან ეს პროცესი. და ერთი კითხვა მაქვს ტექნიკური ხასიათი, რომელიც ვერ გავიცი პასუხი Indiegogo შემთხვევაში და ასე შემდეგ. აი თქვათ, მე გამოვიგონდი რაღაც. თქვი რომ გამოვიგონი, მაგრამ ვიღაცა მალაიზიელს მოუპარეს, სადღაც ვნახე სხვა საიტზე, ხო? ანუ საავტორო უფლებების თემაზე პასუხისგებ დაცვაზე ვინ არის? თქვენი მხარე თუ თვითონ თქვათ, აი როგორ ხდება თქო ამის და დიახ, ანუ ჩვენი ძალებით რა თქმა უნდა ვეცდებით რომ მოხდეს ამის გადამოწმება. თქო გართული ამის გაკონტროლება. თუმცა краудფანდი თვითონ როგორც კომპანია ვერ აიღებს პასუხისგებლობას იმაზე რომ თქვათ პროექტის ავტორმა ჩვენ მაქსიმალურად გადავაზღოთ ამ რისკებს და გავივლით რომ სადმე არ იყოს რაღაც უფლებების დარღვევა, თუმცა ბოლომდე ჩვენ გარანტორები ვერ ვიქნებით იმისა რომ ესეთ რამე შეიძლება მოხდეს. ძალიან დიდი მადლობა. პირიქით ძალიან დიდი მადლობა. დიდი მადლობა. ჩვენი სტუმარი იყო რატი მეხრეშვილი, რომელიც ქართული crowdfunding პლატფორმის crowdfund.gis თანამფუძნებელი და თანაავტორი გახო. წარმატებას გისურვებთ და რა თქმა უნდა იმ ადამიანებსაც უსურვებთ წარმატებას, ვისაც გაუჩნდება სურვილი. ხო. აიწყო მცხოვრება და ბიზნესი აკეთონ თავისი ტვინით და თავისი შემოქმედებით. ახლა კი უცხოური კლიპის დროა. თქვენ კომუნიკატორს უყურებთ.